მივმართავ პირველ რიგში ჩვენ საზოგადოებას, რომელიც დღეს ალბათ არის ძალიან აღელვებული იმის გამო თუ რა ხდება ქვეყანაში. ფაქტი არის, რომ ახალ წლების მერე დაწყებული არის ახალი ტალღა რეპრესიების, დაჭერების, დაშინების, რომელსაც აქვს ერთადერთი მიზანი, რომ გააჩეროს ის პროტესტი, რომელიც არ გაჩერდება. ჩვენ გადავედით ახალ ეტაპზე რუსული რეჟიმის, რომელიც აშკარად ხმარობს ყველა იმ საშუალებებს, რაც ახასიათებდა თავის დროზე და ახასიათებს დღესაც რუსულ პუტინის რეჟიმს. ამისი ერთი მაგალითი არის ის, რაც მოხდა აბუ-დაბიში, ჩვეულებრივი მოქალაქეს მიმართ, დეპუტატების მიმართ, რომელსაც სხვა თუ არაფერი გააჩნიათ თურმე და უნდა გააჩნდეთ მოთმინების ვალდებულება, მაგრამ არ ჩანს არსადეს მოთმინება. პირიქით, როგორც ჩანს, დეპუტატები არიან პირდაპირ, არ ვიცი ინსტრუქცია აქვთ მიღებული ამისთვის, თუ ეს მათი ნებით ხდება, მაგრამ არიან გამოყენებული ამ ძალადობაში პირდაპირ, რაც არის ესეც სრულიად გაუგებარი ჩვეულებრივ ქვეყნისთვის, სახელმწიფოსთვის და მხოლოდ იმ ავტორიტარულ, დიქტატორულ, ტოტალიტარულ რეჟიმებს ახასიათებს. ასევე ის, რაც მოხდა ამ ღამეს ერთ-ერთ პოლიტიკოსის მიმართ, გიორგი გახარიას მიმართ, არის ასევე სრულიად წარმოუდგენელი. მე არ მინდა გამოვარჩიო პოლიტიკოსები და სხვები, ყველა მოქალაქეს ეხება ესა, არავის მიმართ ძალადობა არ შეიძლება, არავის მიმართ ასეთი ცელობა იმისი, რომ საზოგადოება დააშინო და მოქალაქეები, კერძო მოქალაქეები ასევე დააშინო, ეს არის მიუღებელი. ამის შესახებ საერთოდ ჩვენი პარტნიორები და საერთაშორისო თანადგომაც იქნება შეტყობინებული, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება რომ ჩვენ დავუშვათ და მე მიმაჩნია რომ დღეს სწორედ ისე დაიმთხვა რომ დღეს არის საზოგადოების დიდი ნაწილის გაფიცვა და სწორედ ეს გაფიცვა უნდა იყოს იმის მაჩვენებელი, რომ საზოგადოება არ დაშინდება, რომ საზოგადოება არის შემართებული, იცის რა უნდა და იცის რა არ უნდა. არ დათანხმდება საქართველოს იმაზე, რომ საქართველოს გადაიქცეს რუსულ რეჟიმად ბოლომდე, ამისთვის საქართველოს იბრძვის მშვიდობიანად და მინდა უთხრა ასევე ბატონ ივანიშვილს, რომ ის მცდელობა, რომელიც აშკარად არის პროვოცირება რაღაც კიდევ უფრო მძაფრ დაპირისპირების, რომ ეს გადაიზარდოს, ან ყოველ შემთხვევაში ამით დაგვაშინოს, რომ ეს გადაიზრდება სამოქალაქო დაპირისპირებაში, ეს არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ არ არსებობს ორი მხარე საქართველოში. არსებობს საზოგადოება და არსებობს ისინი, ვინც არიან ძალადობის მატარებლები, იქნებიან ესენი დეპუტატები, თუ ის კერძო ადამიანები, რომლებიც თავის თავს ნებას აძლევენ სოციალურ ქსელში, რომ გააჟღერონ ის ძალადობის გზავნილები, ესენიც არიან მონაწილე იმ ძალადობრივი რეჟიმის. ასე რომ არის რეჟიმი ერთ მხარეს, საზოგადოება მეორე მხარეს. და ამ შემთხვევაში, ბატონო ივანიშვილი, საზოგადოება ყოველთვის იმარჯვებს.